გამარჯობა მეგობრებო, სადაც მანქანას ჰქონდა პრობლემა. მუშაობის დაწყებიდან დაახლოებით 10 წუთში errors აგდებდა HE1 კოდით. ინფორმაცია მოვიძია და ეს კოდები HE1 და HE2 არის გამაცხელებლის ეგრეთ წოდებული ტენის პრობლემა უმეტეს შემთხვევაში. სარეცხ მანქანის უკანა მხარე მოვხსენი და სადაც იყო ტენი მოთავსებული, კონტაქტებიდან გავათავისუფლე და ვეცადე გამოღება, ცოტა ჩაჭედილი იყო, შესაბამისად ცოტა მეტი დროის დახარჯვა მომიხდა მის გამოღებაზე. ახლა გავიაროთ თუ როგორ უნდა შევამოწმოთ მულტიმეტრის საშუალებით ტენი მუშაობს თუ არა. მულტიმეტრს ვაყენებთ 200 ომზე და ვადებთ კონტაქტებს. თუ ჩვენს ეკრანზე დაიწერა რიცხვები 20-დან 50 ჩათვლით, ესე იგი ტენი მუშაობს. ამ შემთხვევაში ახალ ტენზე, როგორც ხედავთ, მუშაობს და ციფრი იყო 28-29. ხოლო ძველ ტენზე არაფერს არ წერდა, რეაგირება არ ქონდა და წრედიც არ იკვრებოდა. ახლა უკვე შეგვიძლია ახალი ტენი მოვათავსოთ სარეცხ მანქანაში. ტენი უნდა მოთავსოს ზუსტად თავის ჭრილში, თორემ შეიძლება ეგრეთ წოდებულ ბარაბანს ტრიალის დროს ხელი შეუშალოს. ჩემ შემთხვევაში ყველაფერმა კარგად იმუშავა. მომავალ შეხვედრამდე. ნახვამდის.